먹성이 소 일단 먹대면 가스롤라 뭐 여자들 가스롤라 이렇게 되면 გადაცემი სპონსორია სპორტული საინფორმაციო პორტალი Croco Gym. ჩვენი არხის მხარდამჭერები. ეს მონადირეების არხია. მე მარლენი ვარ. ამ არხის ავტორი და წამყვანი. მონადირობ სადაც დაშვებულია ყველგან და ყველაფერზე, კანონის ფარგლებში. ვეძებ, ვეცნობი და ვიღებ თქვენთვის საინტერესო. გამორჩეული ისტორიების და უნარჩვევების მქონე ხალხს. ეს არხი მონადირეებისა. Adventures Live Geo. მოგესალმებით, მაღაზიათა ქსელ კალიბრიდან რუსთავის ფილიალიდან, რომელიც მდებარეობს კოსტავას 23 ნომერში და დღეს გვაქვს სიახლე. მარლენი კადრს იქით არ და ნერწყვებს ყლაპავს, უნდა რომ ჩემი იარაღები ნახოს, მაგრამ მოუწევს დღეს უშუალოდ ყურება. და მე წარმოგიდგენთ დღეს თქვენ უნიკალურ იარაღებს, რომელიც მსგავსიც ქართულ ბაზარზე არ ყოფილა, არც გაყიდვაში არ ყოფილა და ალბათ კარგი ხანი არც იქნება. თუ რა არის ეს დაწურლებით მე განვიხილავთ. წინასწარ გეტყვით იმას, რომ ეს არის ბაზაზე შექმნილი ან ხარახნელული ან ტაქტიკური იარაღი, რომელიც საწარმოებს ამერიკული ფირმა Franklin Armory. Franklin დოლარიან ზრო ხატი ეკრასია რა. აკაც სილუეტი ხატი ამებს. მიხვდებით მე ეს თემა. და განსაკუთრებული ამ იარაღს აქვს ის, რომ ეს იარაღები არის ბინალური, ეგრეთ წოდებული ბინალური სასლელებით. რეებიო, ვერ გავიგე რა. აი, ჩაბუნია, მოვიდა, მოგიახლო და. რას ნიშნავს ეს ბინალური? ბინალურის შევეხებით ცოტა გვიან ჩაბუნია. და მოდი ახლა განვიხილოთ ეს იარაღები და მე როცა მივალთ ამ ბინალურ სისტემაზე, დავშლით და ისე ავხსნით. მე იქნება კიდე სურპრიზად გეტყვით, რომ იქნება კიდე აუცილებლად ამ იარაღებიდან გასროლის მომენტი, თუ იმიტომ რომ ნათლად გამოჩნდეს თუ რას ნიშნავს ბინალური სასხლეტი მექანიზმი. ამის ხო შევერ გაიგებ, უწებს საერთოდ არა, არ შეგეშინა. დაკ, ესე ვიჭერ. ხო. ჩიტი და მოვარგო. გამოხაჩე უკან, მაქსიმალურად ბოლომდე. გავუკვი, შევიდა. ეს არ უნდა დავარტყა? აა, არ უნდა. ცველი ახლა თითია შეყოჯეში, დავადეთ თითია და ცველი უნდა მოხსნა კიდე. მოკლედ არაფერი განსხვავებული ერთ შეხედვით რო შეხედავთ. ერთფერში რო მაიკადა იარაღი. ეს ნუ ჩავდეს ეგეთი მაგა. როგორც გითხარით, არის ამერიკული ფილმის Franklin Armory-ის ნაწარმია ეს ესეთი ტაქტიკური შეშხანები. ეს ტაქტიკური შეშხანა კონკრეტულად ესეც და ესეც, მაგრამ განსხვავებები არის ამ შორის, რა. რომელიც ხარში მეჭიროს ამ იარაღს აქვს Ergo Grip-ის სახელური, რომელიც ძალიან კომფორტულია და მორგებულია, არის ფაქტიურად რეზინის, მორეზინებული არა, რეზინისა და ძალიან კარგი მოჭიდების კოეფიციენტი აქვს, ანუ ხელში კარგად ჯდება. ასევე ამ სასხლეთს აქვს ქვევიდან აი ესეთ სათავსო. აი, საბუნია შეხედე. სადაც შეგვიძლია შევინახოთ სანთებელა ან ამ შემთხვევაში აი ესეთი კანჩია ჩაგდებული შიგნით, რომელიც ოპტიკის დაყენებისა და სჭირდება, ხო? აი, იხურება გერმეტულად ეს. ნუ ძალიან კომფორტული და ძალიან კარგია. ასევე აღჭურულია სერაღი მაკპულის ფირმის, ესეც ცნობილი ფირმაა სხვა შორის და იარაღის მოყურულები კარგად იცნობენ. კონდახით, რომელიც არის 4 პოზიციანი. შეგვიძლია დავარეგულიროთ. და ძალიან სიმპათიურად გამოიყურება, მე თუ ვიხავთ. არც დიდია, არც პატარა არ არის და ეს პიჩის ასეთი მოკლე ვერსია შემუშავებულია ხიდან გამომდინარე, რომ როცა გამჭურვით ჟილეტი აცვია მებრძოლს ან ზედმეტი სქელი ტანსაცმელი, რომ მაქსიმალურად კომფორტულად მოირგოს მხარზე. კალებრი არის ამ იარაღისა 5.56 ნატო, 5.56 პირდაპირ აწერია, თუმცა მწარმოებელი მიუთითებს, რომ კალებრი არის მულტი, ანუ შეიძლება ამ იარაღს მიიღოს როგორც 5.56 ტიპის კალებრის ვაზნები, ასევე 223. ამიტომ რო შეგიკითხებიან რომელი კალებრიაო, ოფიციალურად უწერია რომ 5.56-ია, თუმცა რაღა მითითებულია გვარი მულტი კალებრი 223-ს დავეჭავს, მიიღებს შესანიშნავს. როგორც ტაქტიკური იარაღს ისე ამასაც ერთი ტაქტიკური იარაღია. ცეცხლის მართვის ორგანოები არის ორმხრიანი. აი ყურე,
ძველი აქედანაც აქვს და აქედანაც აქვს. აქედან პირდაპირ დიდი ასო მოძია. ანუ მე მარცხენა ჩვენ რა თქვა. ხო, მე ხო აქედანაც შეუძლია მარტოს და აქედანაც შეუძლია მარტოს. მჭიდი მოყვება პლასმასის ეს ბაკულია. ამბენიანია. ლამაზია. მჭიდი. კარგია. დაახლოებით. ეს იქნება 30-იანი. აი ეს რბილა და ლამაზად ჩდება თავის შახტაში. შახტა ქვია აი ამ ადგილს აბუნი აი, სადაც ეს მიდის და როგორც შეამჩნიეთ, გაფართოებულია შახტა, გადიდებულია, რომ ჭედი მაქსიმალურად მარტივად ჩაჯდეს და ასევე მარტივად გამოვიდეს აქედან. აღარ დავაგდებ ახლა რბილად რომ დავაგდო, აი და ჩამოვარდა. ასეთი რაღაცაა. ერღი ახსევე აღჭურულია მშრალი ეგრეთ წოდებული მეტრული სამიზნეებით, რომელიც არის დიოპტრული და აი თითის ასეთი დაჭერით წამოხდება ფეხსა და დადგება, თუმცა ამ სამიზნე მოწყობილობებს ხშირად არიყენებენ ხოლმე, საერთოდ ხსნიან, ძალიან მარტივად იხსნება ეს სამიზნე მოწყობილობები და ზედ დატანებულ ინტეგრირებულ პიკატინის რელსზე შეგვიძლია ნებისმიერი სხვა სამიზნე მოწყობილობების დაყენება, ის იქნება ოპტიკა, კოლიმატორი, მაგნიფაიერი, თუ ორივე ერთად, თუ სამივე ერთად, რა ვიცი, ზოგი ფანარი შეიძლება დადგეს, წინა აქვს გვერდზე აქვს ამაგრები ტაქტიკური ფანარი დააყენო ზედ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ლულის წინა ხარეს ტუჩთან აქვს ინტეგრირებული ალმაკრი, ეგრევე მუხრუჭ კომპენსატორი, რომელიც გასროლას ერთ ხრივ კომფორტულს ხდის, თუმცა ამ კალიბრიდან ასეთი მოკლევებით გასროლის შემთხვევაში ხმა საკმაოდ დიდია და ჯუბია ყურები დაცული იყოს ხოლმე, სასმენი ორგანოები დაცული იყოს ხოლმე ამ ხმისგან. ლულის სიგრძეს რაც შეეხება, კალიბრი ვთქვით. მოდი, სანტიმეტრებში გეტყვით, იმიტომ რომ ინჩები ზოგმა მითხრა ხოლმე რომ ინჩებშიო ვერაო რაღაცნაირად და 34 სანტიმეტრი აქვს. აქვს თავის მუხრუჭ კომპენსატორი და 42 სანტიმეტრი მეორეს. განსხვავება ამ ორ შორის გარდა იმისა, რომ ლულების სიგრძეშია სხვაობა, განსხვავება არის ასევე დაფერვაში, კორპუსის დაფერვაში. შეხედეთ როგორ დაფერილია. კი. აი ამ მოდელს მოყვება უკვე მეტალის მჭიდი და პირდაპირ მითითებულია, რომ 223 ამ მჭიდზე მითითებული 223, თუმცა ხო იერახსა წერია 516 ნატო. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ორივე კალიბს ღებულობს ეს მექანიზმი. ასევე სახელურიკ შევეხეთ, რომ ხო მწვანე ფერი შეფერილობით, რომელიც არის დაფერით, რომელიც არის ამის სახელური არის ergo grip-ი, ამ შემთხვევაში B5 სისტემის სახელურია, უფრო სწორკუთხოვანი მიერთებით არის და უფრო რაღაცნაირად უფრო სხვანაირად ზის ხელზე, კომფორტულია და პლასტიკს წარმოადგენს. ასევე განსხვავებული არის კონდახი, ამ შემთხვევაში B5-ის კონდახია, ესეც რეგულირებადი, იქონდა მაკული. აი ის როგორ მოეწონება პრინციპში რა და განსხვავებული აქვს ასევე მუხრუჭ კომპენსატორი. წინ. ეს სხვანაირი იყო. არა, ეს ინტეგრირებული არ ხდება ამის მოხსნა. აი ნახე, ჩადუღებულია პირდაპირ, აღარ მოიხსნას. დანარჩენი ცეცხლის მარცვლეგონები. ხო, აქ შეიძლება და ყოფილიყო მაგის დაყენება, მაგრამ აქ ამ მოდელზე არ აყენია და აქ შეიძლება სხვა რაღაცები აღჭუროთ, ხო რა, სხვა სამიზნე მოწყობილობებით აღჭუროთ, ასე ვთქვათ. ანუ ეს რისი კითხვა მინდა ეხა, იცით? ვთქვათ, ეს არის უფრო ძვირადღირებული იარაღი ვიდრე ეს? ვიდრე ეს, კი. რამდენად ღირს, ვთქვათ, ამაში უფრო მეტის გადახდა ვიდრე ამაში? აჰა, ისეთი კითხვაა, ცოტა დამოფიქრებელი კითხვაა რა. უყურეთ ორივე შემთხვევაში ხშირად, ძალიან ხშირად იარაღის ფასი გამომდინარეობს ხოლმე იმ ასალებისგან, თუ რა ასალებისგან არის გაკეთებული. ამ შემთხვევაში რულა ორივე შემთხვევაში არ აქრომირებულია, იმიტომ რომ ფრანკლინ არმური რულებს შენ არ აქრომირებს. ანუ ოქსიდირებულია რულა შეგინდა შაულოს ეძახიან იგივე და ამ შემთხვევაში ფასს განაპირობებს ის მოწყო ის ხორცა ხოი სახელურია განსხვავებული, უფრო ძვირფასი სახელურია, კონდახი ცოტა ძვირიანია უფრო ვიდრე ეს პლასტიკის კონდახი. ლულა თვითონ ორივეს ერთიდან ხო ლულა ერთ ეგივია, უბრალოდ ის ცოტა მოკლე ლულით არის და ეს გრძელი ლულითა. განსხვავება ეგაა და დაფარვაც აქ უფრო ძვირფასია ვიდრე ამ შემთხვევაში, წვანე ფერის დაფარვაა და და თუ და ამის მასალა უფრო მსხვილია, სქელი არა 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 იგივე იქნება, ერთი იგივე იქნება. უბრალოდ რო დააკვირდი ხოლმე დაკვირებული თვალით, თუ შეხედოთ აი ამისი სასხლეტის დამცავი კავი ერთად არის ჩამოსხმული აი ამ ნაწილთან და აი ეს შეხედე როგორ არის?
მიერთება აქ გაკეთებული. ანუ ეს მთლიანი მასა არ არის. აქ მთლიანი მასა შეხედე, ჩამოთვლი მთლიანი მასა, აქ არ არის. ესეთი ამბავია. ეხლა გვიხსენია ეს რას ნიშნავს ეს რაღაც განსხვავებული. აი ხო მივიდოდი ზუსტად იმამდე, იქამდე რომ რას ნიშნავს ეს ბინა. ხო, ეს ბინალური სისტემა. შესაძლოა ეს ბინალური სასხლეტი მექანიზმი გათვლილია უფრო პროფესიონალური მომხმარებლისთვის. გამომდინარე იქიდან რომ ცოტა არ იყოს და ყურადღება მისაქცევია და მეტი სიმთხელე სჭირდება და რატო ახლავე აღიხსნით. მოდი აი ამ იარაღის მაგალითზე განვიხილოთ ბინალური სისტემა რას ნიშნავს. ბინალი. ხო, სუბუქები არ არის ძიმე მაინც. ცოტა უფრო სუბუქი. ბინალური სისტემა როგორც თვითონ სიტყვა გვეუბნება ბინალ არის ორმაგი, გაორმაგებული სისტემას ორმაგს. და რა შემდგომ მოვარეობს ახლა ამ სისტემის ბინალურობა. ამას მე ჩვენ ათლათაც გამიხილავთ უშუალოდ გასროლის მომენტში. მაგრამ ახლა თეორიულად აგიხსნით. აი ამ შემთხვევაში როცა სასხლეტი, ეს არის სასხლეტი. ყავი, ეს არის დამტკმელი ჩაქუჩი, რომელიც ურტყამს. აი ეს აკეთებს აი ამ ნაწილს, აი აქ. შეხედე. ეს არის ნემსა, რომელიც მე ნემსას არ ჩაიკეცება, ნემსა გამოვა წინ და აალება მოხდება პისტონისა, რომელიც მოთავსებულია ვაზდის ძირში. აალებული პისტონი დაწვავს დენს, დენს წვის შედეგად გამოიყოფა დიდი რაოდენობით წვის შედეგად გამოიყოფა გაზები, რომლებიც ძალიან სწრაფად ფართოვდება. ეს დაგროვილი წნევა ქმნის ტევას, ეს დაგროვილი წნევა აწუება ჭურს და ჭური ვიწყებს მოძრაობას ლულის არხის გასწრებ. შეგინდა. დაგვრევთ ხო საწერს ჩავგდებ და მეღვა ჩემ ზოგიერთი ეჯელასა. აი ესე გამიგვი და ჩამოყალიბება. მოკლედ. როგორც შევთანხმდით ეს არის დამრტყმელი, რომელიც ურტყამს დემსას, რომელიც მდებარეობს საკეთში. აი ახლა უყურე დაარტყა. ჩაყნებული გოქ ეს მცველზე, აქ სამი პოზიცია. მცველი, ნახევარავტომატური და ბინარი. მცველზე უსა დაყნებულია ქვერგავისვით. არ არსებობს, არ დაარტყმს. მცველია. ну сока давтовт нахвед автоматурзе даартყამს ერთხელ ანუ ცელს გაისვრის საკეთი წამოვაყვან და შეაყენოს ფეხზე კი ბატონო მეორეს ხო ეს ჩულო მეორეს გამოკრავ გაისვრის და ისე შეეყენდება ფეხზე და დგება ამ პოზიციაში და ასე გაგძლდება სანამ არ გამოვილეო ვალდები მაგრამ რა ხდება ბინალურ სისტემაზე გადართვის შემდეგ აი გადავთოთ ბინალურზე გავისრულეთ აი დააყვდი სასხლეთს თიც დიახ. გავისროლეთ და დაარტყა ნემსას. ეს თითის არ უშვით აქედან და იქიდან წამოსული ეს აკეთე ეჯახება დამტკმელ ჩაქუჩს და ისე მოაქ უკან. ავტომატურად. და ჩაიგეთ. ახლა უყურე. ავტომატურად. ეს დარჩა ეს. თითის გაშვების დროს შემთხვევაში ხდება მეორე გასროლა. მოხდი? გასაკეთებელი. ანუ ფაქტიურად თითის ერთი დაჭერით ხდება ორჯერ გასროლა. ხო, ანუ არ არის ავტომატური და არა, ეს ავტომატური არის. არ არის ავტომატური, არანაირად არ არის ავტომატური. უბრალოდ ხდება ორმაგი გასროლა თითის ერთი მანიპულაციით. ანუ ცეცხლის მარცვლოვან ორგანოზე, სასხლეზე ერთი დაჭერით ხდება ორი გასროლა. ერთი გასროლა ხდება დაჭერის დროს, მეორე გასროლა ხდება აშვების დროს. ანუ როცა ჩვენ სამიზნე პოზიციაზე ვდგევართ და ასე ვაკეთებთ, აი ყურე, მოუჭერე გავუშ. ეს დაიწყებს ორ-ორად გასვლას. დომ დომ და ასე შემდეგ. ხომ არ გავაჩერებთ. ეს იყო ამ ბინალური სისტემის ესეთი მარტივი პრიმიტიულად ახსნა. Ну, სხვანაირად ვერც აიხსნება ეს, რაც არის, ეს არის. ეს სისტემა არ არის ცნობილი და არ არის პოპულარული, იმიტომ რომ არ ყოფილა არასდროს საქართველოში, არ შემოუტანია არავის და არავის დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ არავის არ აქვს ეს. იარაღის მოყოლები და თანხმებიან ალბათ, რომ ეს ამ სისტემის იარაღი არავის არ აქვს სახში, არავის არ აქვს ფლობელობაში, იმიტომ რომ ფიზიკურად არ იყო. ეს იარაღი პირველ რიგში შეიქმნა უფრო სპორტული სროლებისთვის, როცა რაღაც დისციპლინა არის ჩასაბარებელი და ხდება სპორტული გასროლები და რა მოგწო ამ ბინალურმა სისტემამ. სამიზნის ეფექტურად, ორჯერ უფრო ეფექტურად დაზიანების საშუალება მოგწო. სამიზნეზე შესვლისას რა, მაგრამ არა სტაციონარული მდგომარეობიდან, მოძრავ მდგომარეობიდან, როცა მოძრაობ სამიზნეების მიმართ. მოძრაობ და თან ესვრი რა. ასევე ეს სისტემა ძალიან კარგად აითვის ეს ტაქტიკური სროლის მოყვარულებმა და იმ სპეციალისტ დანიშნულების თანამშრომლებმა, რომლებსაც უშუალოდ უწევთ მონაწილეობის მიღება საბრძოლო ოპერაციებში. მოკლედ, რო არ აერიოთ, კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, რომ ეს არ არის
ავტომატური იარაღი და არის ნახევრად ავტომატური, რომელიც ისურის ერთი დაჭერი თორჯერ, ასე ვთქვათ. საბუნია ძალიან კარგად აითვისა ბინალური სისტემა. ანუ კიდევ ერთხელ დავკონკრეტდებით, რომ ბინალური სისტემა არ არის ავტომატური სისტემა, ეს გამოივიცხა ავტომატური. ნიშნავს, რომ ჯერით გაისვრის ერთი სასხლეთ ერთი манипуляციით ხდება ჯერის გასრულა, სანამ არ აუშვია სასხლეთიც. ესე აქ არ ხდება, ხდება გასრულა სასხლეთის დაწოლით და ხდება მეორე გასრულა სასხლეთის აშვებით, როცა გადართული გვაქვს ბინალურ სისტემაზე, როცა გვაქვს ძველი გადართული. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვეულებრივ მუშაობს როგორც ისე როგორც ნახევრად ავტომატური იარაღები. ძალიან უცხო სისტემა, ძალიან მე თუ მკითხავ საინტერესო სისტემაა და ძალიან დაინტერესებს იმ ადამიანებს, ვინც დაკავებულია სპორტული სროლებით, მაგალითად სამიზნეებზე, ან თუნდაც სხვათა შორის ნადირობის დროსაც არ იქნება ორიგო, მე თუ მკითხავ რა, სად ორ-ორი ტყვია რომ გაფრინდება სამიზნისკენ, რაღაცნაირად თავისებურად მომნუსხველი ამბავია რა და ძალიან მაინტერესებს და გვიდებით რომ ამ იარაღიდან გასროლის ვიდეოსაც აი აქ დაურთავს ბატონი მარლენი, რომელიც კადხსიკიდან მიღიმის და მეუბნება მაგარი ვიჯიღარ. ეს არხი მონადირეებისა. Adventures Live Geo. ეს არის ფრანკლინ არმოურის მიერ ნაწარმოები ტაქტიკური შეშხანა, რომელიც არის ბინალური სასხლიტი მექანიზმით. ამაზე ჩვენ ვილაპარაკეთ ვიდეოში და ეხლა პრაქტიკაში გაჩვენოთ თუ რას ნიშნავს ეს ბინალური გასროლები, რა უპირატესობა აქვს და საერთოდ როგორ მუშაობს ეს მექანიზმი. დავიცავ ყურებს. იმიტომ რომ მე ფილარმონიაში მიდივარ, როიელი მაგასაც წვევი და ჩვენ არ ვარ დავკარგო. მაინც პიანოს ხელოსანს მეძახიდა. უსაფრთხოებას რა შეეხება, იარაღი არის ძველზე. მოვარგებთ ჭიც. და ის იქნება შესასრულებელი იქნება ასეთ რაღაცა. პირველი გასროლები მოხდება ჩვეულებრივ ნახევრად ავტომატურ რეჟიმში. ორ-სამ გასროლას გავაკეთებ. ეს მწველია. ორ-სამ გასროლას გავაკეთებ და შემდეგ გადმოვრთავ ბინალურზე და იმასაც გაჩვენებთ თუ რას აკეთებს ბინალური პოზიციაზე დაყნებული მწველი შემთხვევაში. ყურები დავიხსნით. აი რომ მეუნები ხომ ეს რას ნიშნავს ეს ღილაკი? ნუ ჩაატყარო, ბოლომდე მიიტანოს. მოხსენით, მწველი და მოხდება გასროლა. მოემზადეთ გასროლა იქნება. სამი. ეხლა აი სტიხარა. ყურა მოხოდრილი იქნება. ეხლა წავა გადავრთე ბინალურზე და გააკვდით რა მოხდება ეხლა. ალბათ ჩანს, ხო? წინვალე და ჩანს თან. კარგად. ეხლა მოდი გავაკეთოთ უფრო ჩქარჩქარა, თუ რა ეფექტს მოიტანს ეს ყველაფერი. ფაქტიურად ძალიან საშიში იარაღი გიკავიათ პატვიცებულო ხელში. ფაქტიურად არა. მოხსენე მჭიდი, ვამოწმებ. აი, ნახე ერთ ცალტყვია კიდე ყოფილა შეგეთ. უსაფრთხოების ამბავში ერთ ცალ კიდე. ნეა. ჩავტოვი და მოდი. რო არ ვაწყენოთ არავის, ამასაც გავისვრი. დია. დარჩა წარიელი. იარაღი მოიმუშავა იდეალურად. გადმოგვაქვს ისე ძველზე. ერთი თხოვნა მაქვს რა. მე მინდა რომ დღეს ჩვენმა სტუმარმა, ჩვენი გადაცემის სტუმარმა ცაბუმაც გაისროლოს. ხო, იმით რომ რეალურად ცაბუ ყიდის ჩვენს იარაღს სინამდვილეში და აქედან გამომდინარე ცაბუ ალბათ საინტერესო არის, შენ თვითონვე კონდეს გამოცდილება თუ რას აკეთებს რეალურად ეს იარაღი, რომ შემდგომ შეძლო მისი გაყიდვა. არ გიშინიათ ვერე? არა. საკუთარი გამოცდილებიდან გამომდინარე უკეთესად გასემ პასუხს მოყოლოდი. ჭიც დატენით პაციენტს. ჭიც მე აუცილებლად დავტენი, იმიტომ რომ მაგას როგორ გაკადრებთ. ჩხილები არ მომწეს. ჯერ იარაღი. აბა ელაპარაკეთ. ხო, ხო, ეგრე ეფექტია. ამის ხო შევერ გაიგებ უკუცებს საერთოდ არა, არ შეგეშინა. და, ესე ვიჭერ. ხო. ჭიდი და მოვარგო. მაიტა. ეს ესე უნდა მიჭიროს? ხო, ჯერ მასე გეჭიროს, ჭიდი მოვარგე, კარგად მოვარგე ჭიდი. ეხა ესე? აბა, აბა, საბუნია რა საკეთო. ეს ჭიდი ვერ ხედავ ერაფერს. აი ეგრე. კარგია. საბუ შეიძლება რომ აი ამ
დიში ესრულო ზევითა და ცილი ტრეილერები და დიდი და არ მოკლავს თურქები დადიან მაგათ და ცოტი რომ მაგრამ მაინც ფერსონა შეაყენო ჯერ დაიცა ეს წუთი არ ჯერ რომ მიზნებით ცოტო ხრები წინ უი წინა მე იერაღიც დაპლობით ხო არა უშევს კაცო უგეში არ დაგაკეთებს თავარი რა არის ცი ის უთხარი რომ მიებიჯინოს კარგად რომ მაინც ხო არა უკუცევს საერთოდ არა აქ არა ესე არა ხო შეიძლება ესე უნდა მიჭიროს ხო გამოხაჩე უკან მაქსიმალურად ბოლომდე გაუფი შევიდა ეს არ უნდა დავარტყა აღარ უნდა ცველი ცველი ახლა თითია შეყო ჯერში დაადე თითია და ცველი ცველი უნდა მოხსნა ხიდან ზევით ახლა გაესო ერთს წადე დაბლა ის როლებს ხრები ცოტა წინ წინ დამიჭირეთ კარგი გუგო ხარ კიდე ერთი კიდე ერთი ახლა ყურემ ცველი ჩაწია სულ აქ დამხარეს ორი ბინალუზა დააყენე კაპ, всё. ახლა ორ-ორს გაისვრის, მოუჭერდა გაუშვებს და გაისვრის. იდება? ეგე? ეძაო. ეძაო. კარგი ხა. აწი ლულაზევით, ლულაზევით. ნუ ცულს დააყენე იარა. ცაბუ, როდის მე გისვრი ეს საერთოდ იარავე? და ის არ მისერფ. ა. საბუ როდის მე გისვრია იარა არა ამისანაირღე არ მისვრია ტირში მაქ ნასროლ ბავშვობაში მაგრამ კაი შეგრძნება ნამდვილად სხვადასხვა როისვრის მაგრამ პირველი შეგრძნებისთვის ცოტა დაძაბული მეგობრებო როგორც ხედავთ იარაღი საქართველოსში არ არსებობდა არასოდეს პირველად გვიკავია სულ ყველას და ძალიან ეფექტურიაო მეუბნებიან და მეც მაინტერესებს ეს საკუთარ თავზე შევიგრძნო პროფესიონალი მებრძოლები რო არიან იმას ავით ისრე. იმდი კიდე ერთი ორი გაუშვი. საჯიროა ჯარში დაინერგოს ეს. კი. რო ეკონომიური სროლა მოხდეს და წვია წამალი ბევრი არ დაიხარჯოს. ფაქტურად მტერი განადგურებულია. რა შეიძლება მე ასე თქვა? Ну, ფაქტია რომ ეს არის არ არის ბაზა არის, ანუ ლეგენდარული ამერიკული მოდელში შექმნილი ბაზაზია შექმნილი ეს კონკრეტული არაღი, უბრალოდ განსხვავება არის რომ არის ბინალური სასხლეთი დახჭურველი და ისვრის ორ-ორ გასროლებს და მინიშნებებიც აქვს. ცეცხლის მორთვის ორგანოები ორმხრიანია, სისტემა გაზოგადამტენი სისტემაა, ლულა ქრომირებული არ არის. რაც შეეხება სროლის ტემპს, ამიერაგდან შეიძლება ძალიან სწრაფი ტემპით გასროლას თუ მიეჩვევა მსროლელი ან თუ რამე გამოცდილება ასეთი არაღთან ურთიერთობისა. კარგი იქნება და შედეგიანი იქნება სპორტული სროლებისთვის თუ იარაღს ფლოპ ინდონეზე რა დონეზეც უნდა ფლოპდეს სპორტსმენი ასე ვიტყვი მოდი რა იმიტომ რომ ყველა მომხმარებელი ვერ შეძლებს ამას და აუცილებლად წინა ვიდეოში ვთქვი და ეხლაც ვიმეორებ რომ ძალიან გასათვალისწინებელია უსაფრთხოების ზომები გამომდინარე იქიდან რომ სასხლეტის ერთი манипуляციით ხდება ორი გასროლა და ეს არ უნდა დაგვაუწეს. როცა გადარტყულია ბინალურ ბინალურ მაჩვენებელზე როცა გადარტყულია ძველი. ფასი მაინტერესებს იარაღის. ფასი არის ცაბუ. რა ფასში იყიდება ეს იარაღი? სწორად მახსოვს 9450. ეს არხი მონადირეებისაა. Adventures Live Geo. ამით დავასრულეთ ჩვენი ტესტები, ჩემო მეგობრებო, და ძალიან დიდი თხოვნა არის, გამოიწერეთ არხი თუ გაინტერესებთ, რა თქმა უნდა, აქ დადებული ვიდეოები. თუ არ გაინტერესებთ, რა თქმა უნდა, არ უნდა გამოიწეროთ. ხო, რა თქმა უნდა, ველი თქვენს კომენტარებს ამ ვიდეოს ირგვლივ, თუ ვინემ უფრო უკეთესად იტით ამ იარაღის ფინალური სისტემის ახსნა განმარტება, ძალიან თქო, დაგუკავშირდით და გაგონათლეთ, ვასწავლეთ. თუ რაღაცა შეგვეშალა ისიც მოგწერეთ და ძალიან ველი თქვენს კომენტარებს. რაც უნდა გააკეთოთ კიდე თავად რაცა რომ გამოიწეროთ არხი და იმეგობროთ ჩვენთან და არ დაკარგავთ არაფერს. თუ არ შეიძლება. გადაცემის სპონსორია სპორტული საინფორმაციო პორტალი Croco Gym. ჩვენი არხის მხარდამჭერები.